დაზიანება არის შემდეგი, წლების განმავლობაში, ნუ არ ვიცი ახლა საიდან და როგორ წარმოიშვა, მაგრამ დაახლოებით აი ბეტონის ბალკაზე, ბალკაზე დაახლოებით 1 მეტრა, მეტრა ნახევრის მანძილზე ჩამოწეული კუთხოვანი არის ოდნავ ჩამოწეული, ჩანს არმატურად ახლა წვიმის დროს, ქარის დროს არ არის გამორიცხული, რომ ეს პატარა ბაკენჭები ჩამოწვიდეს, ეს ყოველთვის იყო და ერთებობა. ანუ კინის კონსტრუქცია ჩამოწვიდე თუ ბათქაშები ვიცო? ბათქაში არა, ოდნავ სადღაც მეტრა ნახევარზე არის თვითონ კონსტრუქციული ნაწილი ჩამოწვიდული, თლიანად არა, დაახლოებით მეტრა, მეტრა ნახევარზე საჭიროებს გამაგრებას. არის საშიშროება იმისა, რომ შეიძლება ჩამოვარდეს? ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა რა თქმა უნდა გასაკეთებელია და ეს დიდხანს, იმიტომ რომ პატარა ჩამოვარდილმა კეჭმა შეიძლება აქ ადამიანი დაასახიჩოს და დააზიანოს. ან მაგრამ კიდევ მეორე, ჩვენი მხრიდან არაერთი შეთავაზება იყო, რამდენიმე ვარიანტი შეთავაზე და ველოდებით აი ამ მოსახლეობისაგან საპასუხონავის. მერიამ ზათარი ყოველგვარი დახმარება აღმოუჩინოს. ის რომ ჩამოვარდეს, ეს უკვე არის სიცილტაში, ხო? ვინ შემოა ბავშვები ეზოში თამაშობენ, ხო? მთელი დღე. შევდივარ, გავდივარ და როდის ან თუმამო არ ხარია მოვდება, უმერზე ისა, მაინდა-მაინც უნდა უნდა მოკვდა ეს, რომ მე მიხედო, ამა შეხედეთ. დიახ, ნახე, კი, გადავიღე უკვე და რომ გულია ძალიან საში მომარეობა რა. ანუ რა სიტყვით, თითქოს რომ ეს ჩამოვიდა. და წარმოუდგენელმა თქვა რომ თითქოს რაღაც პრობლემებია, თითო კორპუსი და არ იყო თქვა ერთსულონება, არ იყო მიმართვიანობა და ასე შემდეგ. ანუ თავმჯდომარეა მეზობლები ამბობენ რომ ფაქტია რომ დაწერილია, რომ ეს ანუ ითხოთ რომ დემონტაჟი მოხდეს ამ რა თქმა უნდა ხა თქვენ ამაზე თუ იქნება ბავშვები და ოჯახები ცხოვრობს და რა ვიცი ეს უსაშიში არ არის. აი რაც გითხარით ის გააკეთეთ ხალხოსთვის. თქვენ შეგიძლიათ მე რამდენ მერია ყველანაირად გვერდში დაგიგდებათ, მოიხანეთ ხელოსანი ჩამოწეროს ადანს ფაილზე თულამე შეიძლება ყველა გვერდში დაგგომა განცხადებული მიიტანეს იქაზე რა გვერდში განცხადების მიტანაზე ხალხო პასუხი იყო გაცემული, მაგრამ თქვენიდან ის პასუხი აღარ მოგისმენია. მე შემოთავაზება იყო კორპუსის თავმჯდომარე გააკეთე აი ეს ოკუპაცია.